თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დიდი მადლობა, ყველაფერზე პირდაპირ მქმნელი ვარ, ყველაფრის. გესმით ჩვენი ხმა? მესმის. კი ბატონო, მე ძალიან მაინტერესებს უპირველეს ყოვლისა, არის თუ არა რაიმე სიახლე დეკანოზის საკითხთან დაკავშირებით და შემდეგ სხვა შეკითხვებსაც დაგისვამთ, ბუნებრივია. ჩვენ ალბათ გულისხმობთ დეკანოზ მამრაძეს. დიახ. ხო, მე შემიძლია ისეთ საბუთებს მოგაწოდოთ. და სოფიოს მიეწოდა ისეთი საბუთები, რომ მეუფე პეტრე და დეკანოზი რომ ერთად იყვნენ ყველაფერში. რას გულისხმობთ, რა ტიპის საბუთებს გულისხმობთ აქ და კონკრეტულად უფრო რო გითხრათ თუ შეიძლება? ყველაფერს უნდათ. ანუ იგეგმებოდა მკვლელობა და ამ შემთხვევაში მეუფე პეტრესა და დეკანოს შორის არსებობდა. არა მარტო მეუფე პეტრე სახელმწიფოდან ვიღაცები ჩარეულები იყვნენ და ზოგიერთი ბიზნესმენი ჩარეული იყო მაგამბაში. ეს თქვენ გულისხმობთ ციანიდის საქმეს კვლავ? აბა რა უნდა თქვა რა, ბიზნესმენი ასფალტი უნდა თქვა მაშინ რეგალიგე. ბიზნესმენ, ვინ ბიზნესმენს გულისხმობთ? ვისაც თქვენ გულისხმობთ იმას უშუალოდ, ვინ აი თუნდაც ზვიად განსაღული ადამიანი იყო, ვითომ ბიზნესმენი მერე რომ იყო, ვითომ შევონოსთან ბიზნესმენი მერე რომ იყო იმასთან კიდე რა ქვია წინა ხელისუფლებას აქვია სააკაშვილთან და დღეს რომ არის უშუალოდ ბიზნესთან რომ არის დაკავშირებული. თქვენ თქვით რომ პირდაპირ იტყოდით ყველაფერს და დაასახელოთ იქნებ თავადვე. მითხარით და გეტყვით რა, მითხარით და გეტყვით. მე არ შემიძლია ახლა ვარაუდები გავაკეთო თქვენ ვის გულისხმობთ, მეუფე და გვითხარით პირდაპირ და ვისაუბროთ. მაგალითად ვალო ჩხატიშვილი. მე დამიძახეს, მე დამიძახეს. კერიკაშვილი ის დამიძახეს, გეტყვით რა, კერიკაშვილი იყო და ყველაზე წესიერი კაცი იყო, ვახო იყო ყველაზე წესიერი კაცი. კერიკაშვილი იყო, ვახო იყო და ის იყო, რა ქვია. ცოტა დააგვიანა, ის მოვიდა, რა ქვია, გაფარია. ხო და მე ჩარიჩებოდნენ იმაზე, რომ ჩვენო გვინდაო, რომ პატრიარქი გადავაყენოთო. ხო და შიო დავაყენოთ იმათო რა, პატრიარქათო. ხო და მე უთხარი, მე მაგას უთხარი, ბიჭო, თქვენ ვიგეკითხება. ვიგეკითხებს მაგას რა. ეკლესია თვითონიც და ცოცხალ პატრიარქს ისიც ინაურე როგორ მიდიყათო. ხო და მაგათვის მაგ სამი კაცის ვიღაცას უარ დაევალებინა. პირდაპირ იმასაც ძველას უცხადებ უკვე რა, ვინც მაგათ დაავალა. ანუ თქვენ იყავით შეხვედრაზე, სადაც იყვნენ პირველი მე ვიყავი მაგ შეხვედრაზე. მე იყო მეუფე თეოდორე იყო, მეუფე საბა თბილისში არისო, მეუფე გრიგოლი იყო და მეუფე პეტრეს შეხვდნენ იმაში რა, უნდა კვირიკაშვილი რა შეხვდა, უნდა შეხვდნენ ისინი რა ქვია, გახარია და ვახოს ყოველთვის წესიერი პოზიციაა, ყოველთვის. ვახოს გულისხმობთ ვის? გომელაურს უსაფრთხოების სამსახურის უფროს. და ამ შეხვედრაზე იყო ლაპარაკი იმაზე, რომ საპატრიარქო ტახტიდან ჩამოეცილებინათ მისი უწმინდესობა. მითხარს რომ ის არისო რა, პირდაპირ გეთქვით რა, ვანოს ის იყო ბიზინასთან, ბიზინამ კიდე ამა დაავალა. ხო და არავის აი მაგათ ხო, მაგათ ყველა საწი ხო, მე მივხედავ რა, რომელი 2020 წლის 2020 არჩევნები ყველას მივხედავ მაგათ.
სად გამართა მეუფე იაკობის შეხვედრა თუ შეგიძლიათ? პრემიერის კაბინეტში. პრემიერ-მინისტრის პოზიცია როგორი იყო? მე წინა ხოდა გიორგი მსგავსი მართალი არც უარა რა, რასაც ვამბობ. მე წინა. მაგის კაბინეტში იყო შეხვედრა. თქვენ ცენტრალურ კაბინეტში, ცენტრალურ კაბინეტში რა იმაში არა. ან გვერდზე და იმაზე არა. სადაც თვითონ ძის ხო? თქვენ ამის შესახებ მის უწმინდესობას ესაუბრეთ, აი ამ დეტალებზე ახლა რასაც ჩვენ გვიყვება. დიახ, იცის უწმინდესობას. დიახ. და თქვენ ფიქრობთ, რომ აი ამ საუბრის შემდეგ დაიგეგმა ეს ციანიდის საკითხი? აი, მანამდე იყო დაგეგმილი. და სახელმწიფო ჩარეული იყო, პირდაპირ გეტყვით რა. იმიტომ შოთა ძეს მაგას არ ვაყოფილებ რა, რად გააკეთა რა თქვა, ხო? მე მაშინ მუთხარი იმას რა. კვირიკაჩის მე-13 მუთხარი მაშინ. ოღონდ პირველად იყო რომ უშევები და იმის შეიძლება საგვენ მისტანტზე ვეუნებოდი. შოთაძეს მაგას არ ვაყოფილებ. აქ მართალს არ ვაყოფილებ. ჩემდამი, ჩემდამი, ესე იგი, ფულს ძალავენ. ხოდა მაგად ყველა ჩავარტყა ჩასაწმუნდია. მეუფე, თქვენგან რა ტიპის მხარდაჭერას ითხოვდნენ, რადგან თქვენ გაგიზიარეს ეს მოსაზრებები? გეტყვით რა, იმიტომ რომ ყველაზე ისა რა, შეიძლება ბიზნეს გონია რომ ამბობს ხოლმე რომ ვინ არისო მეუფეო რა, არავინ არ არისო და რაღაც ჩემზე იძახს, ხო? ყველამ ვიცით მაგი. თუმცა მე ვარ ავტორიტეტული ისა ვარ, ხო? სინოდის წევრი. დიახ. ცხადია გეჭვით რა. აი ცხადია ისა რა, რა ქვია, როგორც გავხდი ეპისკოპოსი, პატრიარქონ გამომერჩია, გავხდი საფინანსო ეკონომიკური საბჭოს თავმჯდომარე, ხო? დიახ. ხოდა მე ძლიერი პოზიციები აქვს იქ. ეკლესიაში. კი ბატონო, მეუფე, საინტერესოა რა დოკუმენტებზე საუბრობთ კონკრეტულად, რა სახის დოკუმენტებია ეს? რაიმე ფურცელზე დაწერილი? ყველაფერი მაქვს. იმაზე რა, დღევანდელ ხელისუფლებაზე და იმაზე. თუ ჩემთან არ დაიჭერდი რაღაც იმას, ეს ხელისუფლება, რომელი ხელისუფლება გეტყვით რა? ეს ხელისუფლება არის რა ქვია, კანადის ხელისუფლება, ანუ იმის ხელისუფლება, რა ქვია იმას? იმას არ ვიტყვი რა, იმის ორ სიტყვას არ ვიტყვი, იმიტომ ის და ის, ხო, ერთი არის დედაფთისა, მეორე არის ის. რა ქვია რა, ის მეტყვი. მაგიტომ არ ვიტყვი მაგას, ხო? მეუფე, კიდევ ერთი შეკითხვა, თქვენ 2020 წელი ახსენეთ და როგორი იქნება თქვენი პოზიცია არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდში? თქვენ რა ძალისხმევას დახარჯავთ და რა მიმართულებით? არაფერს არ დავხარჯავ, ასე თუ გავაგრძელებს, ხო? ხმებს ვერ მიიღებენ ისინი. 25%-ს ვერ მიიღებენ. პატრიარქის ხელობა მისას გუნდოდა, იმ ხალხს მე არ ვაპატიებ არავის. არ მეუფეო ვიცი, არც ვიცი მეუფე თეოდორე, არც არავინ არ ვიცი რა. არავის არაფერს არ ვაპატიებ. ისინი არ არიან ჩარეულები. ხო, მაგრამ აი სხვა მეუფეები, ხო? აი ზოგი ზღვაზე ნებიროს, ზოგი სხვაგან ნებიროს, ხო? იმათ პირდაპირ დავარტყავ. შეგიძლიათ გითხრათ, აი როცა ამბობთ რომ დაგეგმილი იყო ეს ყველაფერიო, ციანიძის გულისხმობ, ციანიძის საქმეს, დეკანოზი გიორგი მამალაძე როგორ შეირჩა ამ საქმეს? როგორ შეირჩა და სოსომ შეირჩა? სოსომ პატრიარქს არ შეუჩერია. სოსოსთან მეუბე დიმიტრის ის არის რა. სოსოსთან მეუბე დიმიტრის ის არის მაგ მაგეთქვით რატომ? ხო გასოთ 50 მილიონის საქმე. დიახ. 6 მილიონის საქმე. პატრიარქმა ბრძანა რომ არც ჯერდოდი, არც ისოდიო. და ისინი კიდე მაგის ადვოკატები იძახდა იმას რაღაცას.
ოდა ეხლა პირდაპირ გეტყვით რა. მე შემდეგ წუთში ჩემი სასამართლო არის ხოდა აი წინა სასამართლომ ლარიანი გამომიტანა, ლარიანის გამომიტანა 8000 თავის იმაში ცხოვრობდა ის რამიშვილი ხოდა გამომიტანა ლარიანი თუ ჩემს წინააღმდეგ რამე წავიდა სასამართლო აღარ ეყოლება საკმაყოფილოს ის უძ მაგი რა იმიტომ შინჩალაზეს და იმას მურუსიძეს კი არა ყოველს მოუშორი ფაგეთთან მე უფე სხვა ადამიანი ვარ რა მე სხვა ადამიანი ვარ გიორგი გახარიასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ის უკვე პრემიერ მინისტრი გახდა საქართველოს პრემიერ მინისტრია მე მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ახლა ამ პროცესების შემდეგ რაც აფხულში განვითარდა პრემიერ მინისტრის დავილობოთ რა დავილობოთ რა სხვა რამეს გეუბნებით ჩემთან ურთიერთობა უფრო ისიქნება ვიდრე გახარიასთან ხო დავილობოთ რა რაც იზავს როგორ გააკეთებს ხო იმიტომ ახლა რა პირდაპირ გეტყვით რა მე რაღაც ხარი დამეჭირა ხო რაღაც ხარი რომ დამეჭირა ხო ქვეყანაში მოხდება ძალიან ცუდი რამე ხო არ მინდა მაგი მაგრამ აი ვიჩერცინ ამდე გარის ხო აი სასამართლოს ვეუბნები რა აი ჩინჩალოს ვაფხილებ იმიტომ რომ მურუსიძე არ გადამეჭდა ჩინჩალოს ვაფხილებ აი თუ რამე ჩემს ესე დაიწყო სასამართლოს აღარ დავწოლებ აქ საქართველოში რა პირდაპირ გეუბნები და მე უფე იაკობ ბოლოს კიდევ ერთხელ კითხავთ აი როდესაც თქვენ ის შეხვედრა გაიხსენეთ და აღგვიწერეთ მათ შორის ადამიანები რომლებიც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ ამ შეხვედრაზე მკვლელობის ვერსია განიხილებოდა და იდეა თუ პატრიარქის ტახტიდან სხვა გზით ჩამოცილების ერთი იყო გეტყვი პირდაპირ გეტყვით რა აი როგორც საკითხი იყო ხო? ყველა და კარგი ვარიანტი იყო რომ მოიკლათ. რომ დაეტოვინათ პატრიარქად ხო? ხო, პატრიარქის იქნებოდა ძალიან ცუდი რამ. მე მაგას არ დაუშვებ რა. არ დიმიტრი, არ პეტრე, არ კიდე სხვები, არ თუნდაც ბატონ ბიზინა და არც ისა ხო? მაგათ მე შემიძლია ყველაზე გამოვიდე ვიზეს თქვი ყველაზე თქვა რას აკეთებ რას აშავებდნენ რა თქვა ესეი თქვენ გაქვთ დოკუმენტები რომელიც შესაძლოა გამოაქვეყნოთ ყველანაირი ძალიან დიდი მადლობა კიდევ ხომ არ გსურთ რაიმეს დამატება და ბავშვი რა უნდა დავამატ თუ თქვენა თუ არ იქნებიან ხო ყველას ხო ყველას ძალიან გადაული თავზე რა აი როგორია რომ ქვეყნის ხელმძღვანელია როგორია რომ თუნდაც აი მე უპირატესო გონია რომ თავის ის არის მე უპირატესო ერთ ამის გეტყვით 2 მილიონი მე მივიცი მაგას გეტყვით 2 მილიონი მივიცი უნდა გაეკეთებინა რომ უნდა გვეჭიდა ის არა გრაფია ტელევიზიის ისა ხო და მაგან იმასთან რაფია ხო გაათამაშა და ეს 2 მილიონი ერთვაში გაიყვეს მაიმუნობით გაიყვეს იმა გაჭვიდე რაგვარია რა დავითულიანი კი არა რაგვარია ისა რა ხო იმასთან რა სტერეოპლუსთან რა სტერეოპლუსი და მოიწა ჩვენთვის ხო ამიტომ ხო 2 მილიონი საქმეზე მაგათ ამ იმაზე აუძრავ იმას თვითონ თხოვეს მე უფრო ამ თხოვეს რა რომ აუძრა მაგათ და გაუშვებ ეპისკოპოსამდან კარგით კარგით მე უფე, აი თავად საპატრიარქოში, აი ხალხი თქვენ რასაც ამბობთ, ეს არის ძალიან სკანდალური ფაქტები. თქვენ დოკუმენტები არ არის სკანდალური, არა. ის არის რუსეთის ის არის აგენტი არის პეტრე არის რუსეთის აგენტი, ხო და არ არის სკანდალური, არ არის. თავად საპატრიარქოში ასევე სხვა ფაქტების შესახებაც გაქვთ დოკუმენტები, რომ რაღაც გარიგებები მიმდინარეობს ფულთან დაკავშირებული და ასე შემდეგ. მე ყველაფერი მაქვს, დღევანდელი ხელისუფლება ვითან მოქმედებს, ისაც მაქვს.
და პირდაპირ გეტყვით რა. დიახ. მე ჩემს მეგობრთან და დამოვალესო მეუფე იმენ რაფია იმას რა. ზუგდიც რაფია იმას. ბიჭო მითხარ რაფია. გერაციმე ხო? დიახ. გერაციმეში 400 დოლარი გადამეცა. ბიძინა. ატყო, ეწობა ის რა მილიონი ლარის ის რომ იყო, ხო? ეწობა ჩემზე ისა ხო პლუს მეუფეშიოზე 400 დოლარი და მეუფეს რომ უთხარი იმას, ჩემ მეგობარია. რა ქვია? ანდრია იმან გამოთქვა ძალიან დიდი ისა რა. დედა აგინა ყველას. ხოდა საგინებელია რა. არა მარტო ვაგინებთ დედას რო უკითხავ ყველას. მეუფე, ხელისუფლებას როდესაც ახსენებთ, აი ხელისუფლების დასაყრდენი ვინ არიან ახლა საპატრიარქოში, სინოდში? აი შეგვიძლია დაგვიწეროთ, ვისთან მიდის ეს თანამშრომლობა, რომელსაც ახლა თქვენ ახსენებთ? მიდის ვიცე წასულებიან ოთხში. ყველასთან ცდილობენ, ჩემთანაც ცდილობენ, სხვასთანაც, ჩემთან ვერ ეშლებიან, იმიტომ რომ ნაპოტები კიდია რა. ისინიც და ისინიც რა, ნაპოტიებს რა. ბიზნეს დაწყებული, ყველა დამთავრებული. დედას იმას უზავ ყველას. დიდი მადლობა მეუფე იაკობ პირდაპირი ჩართვისთვის. ეს იყო სატელეფონო ჩართვა მეუფე იაკობთან. ძალიან სკანდალური განცხადებები გააკეთა მან და თქვა ასევე, რომ აქვს დოკუმენტები სხვადასხვა